გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა #ს ზგოდებრი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღვებით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მახაზ რეხვიაშვილი. გამარჯობა, თბილისის საქალაქო სასამართლო განიხილავდა საქმეს 21 ივნისის აქციაზე დაზარალებულთა შესახებ. სულ გუშინ 16 პირის საქმე განიხილა, თუმცა დასაბუთებული განაჩენი საიას დღეს ჩაბარდა, არ დაკმაყოფილდა მოთხოვნა საიასი, რომლის მიხედვითაც პირები უნდა ყოფილიყვნენ დაზარალებულად ცნობილნი. ადამიანის უფლებათა ცენტრმა 20-21 ივნისის მოვლენების შესახებ კვლევა მოამზადა, რომელშიც განხილულია აქციის დაშლის სამართლებრივი საფუძვლები და ასევე გაცემულია რეკომენდაციები ხელისუფლების მიმართ. დღეს ამ თემებზე ორი სტუმარი გვეყოლება. პირველ თემაზე რეზო აჭარაძე, საიას იურისტი, შემოგვერთება, ხოლო მანამდე კი ლაზარე ჯიბლაძე, ადამიანის უფლებათა ცენტრის წარმომადგენელი. ტრადიციულად კვირის მთავარ საინტერესო საერთაშორისო ამბავსაც დაუთმობ დღეს დროს, ეს არ იქნება ბრექსიტი, არამედ ვისაუბრებთ ჩილეში მიმდინარე მოვლენებზე. ნეოლიბერალიზმი დაიბადა აქ და მოკვდება აქ, ასეთი სლოგანით მემარცხენე აქციები იმართებოდა ჩილეს დედაქალაქში. რამდენიმე ათასი ადამიანი გამოდიოდა ამ აქციებზე. სოციალური პოლიტიკის მკვლევარი თამარ ქებურია შემოგვიერთდება ეთერში გადაცემის ბოლოს. ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად და გავიწყეთ აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი დროა პირველი საკითხის მიმოხილვა დავიწყოთ. ადამიანის უფლებათა ცენტრი აქვეყნებს ანგარიშს 2021 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით. ქართული ოცნების ხელისუფლება აგრძელებს წინა ხელისუფლების მიერ დამკვიდრებულ ძალადობრივი მმართველობის სტილს, ასე წერია პრეს რელიზში ამ ანგარიშის. ორგანიზაციამ პრეზენტაცია ამ ანგარიშის გამართა დღეს და მის წარმომადგენელს ველოდებით ჩვენ ეთერში. ადამიანის უფლებათა ცენტრის წარმომადგენელი ლაზარე ჯიბლაძე ჩვენი სტუმარია და უფრო მეც მოგვითხრობს აღნიშნული დოკუმენტის შესახებ. ლაზარე, საღამოშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი და საშუალება გვაქვს რომ აღნიშნული მოკლედ მიმოხილვა ანგარიში უფრო ვწლად თქვენთან ერთად გავიხილოთ. საღამოშვიდობის მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა პირველ რიგში ჩვენთან ერთად ხართ და დავიწყებთ პრინციპში ყველაზე მნიშვნელოვან დეტალზე საუბარ, სანამუშაოდ ანგარიშის სხვადასხვა ასპექტზე გითხავდეთ. მანამდე გვაინტერესებს მთელი ეს თვეებია მიმდინარეობს კამათი იმასთან დაკავშირებით, საერთოდ იყო თუ არა საჭირო ძალის გამოყენება, და მეორე რაზეც კამათი მიმდინარეობს არის გააფრთხილეს თუ არა დემონსტრანტები. თქვენი კვლევა რას ამბობს ამ საკითხებზე და შემდგომ გადავიდეთ სხვა დეტალებს. მაგალითად, ზუსტად რა ვერ დაიცვალეს წინა ისევ სახელმწიფომ და გასული წლების მსგავსად ვიმეორებ იგივე პრაქტიკას. ფრინციპს კიდევ უფრო ამძაფებს ის საკითხი, რომ თუნდაც ეს ბრძანება, რომლის მიხედვითაც აქციის დაშლა დაიწყო, დღემდე საზოგადოებისთვის უცნობია და ზოგადად ამ თემებთან დაკავშირებით საზოგადოებისთვის საზოგადოების ცნობიერება და რაშიც ასე ვთქვათ ხელისუფლებას აწონის წიბი დღემდე დაბალია. შესაბამისად ეს კითხვის ნიშები არ გამქრალა. ამას ეხებოდა ზუსტად ადამიანის უფლებათა ცენტრის მიერ მომზადებული ანგარიში და ასევე აქციის დაშლის შემდგომ გადამეტებულ საპოლიციო ძალაზე, რაც ასევე უკანასკნელი წლების პერიოდში დამკვიდრებულ პრაქტიკას წარმოადგენს და ამ შემთხვევაში სახელმწიფომ ვერ გააცო თავი მასზე დაკისრებულ პოზიტიურ და ნეგატიურ ვალდებულებებს და ვერ უზრუნველყო აქციის დემონსტრაციის მართვა საერთაშორისო და თუნდაც ჩვენი კანონმდებლობით დადგენილი სტანდარტებით. ლაზარე, ჩვენ გაცემის შესავლის დროს მალხას თქვის ეს ფრაზა, რომელიც პრეს რელიზში იყო გამოტანილი, ქართული ოცნება აგრძელებს წინა ხელისუფლების მიერ დამკვიდრებულ ძალადობრივ მართლობრივ სტილს. რა პარალელების გავლება შეიძლება ბუნებრივია ამ საკითხთან დაკავშირებით? საუბრობდნენ, იხსენებდნენ ადამიანები 7 ნოემბერს და ასევე 26 მაისის აქციის დარბევებსაც. აი ამ მოვლენებს შორის რა პარალელის გავლება შეიძლება და რა იყო ესე თქო ძირითადი ჩაგნება, რასაც როდესაც აი ამ ანგარიშს წერდით აი ამ მოვლენთან დაკავშირებით? თავიდან დავიწყოთ, ანუ შეუიარაღებელი თვალითაც საზოგადოებისთვისაც მსგავსი განცდები დარჩა იმ ფაქტიდან გამომდინარე, თუ როგორ განხორციელდა უშუალოდ აქციის დაშლა. სწორედ ეს მომენტი არის ყველაზე პრობლემური, როდესაც სახელმწიფო იღებს გადაწყვეტებას აქციის დაშლის და გაუფრთხილებლად მშვიდობიანი მომიტინგეების წინა მისამართით პირველადი გასწოლა ხორციელდება გაზის ამ სპეციალური მოწყობილობების. შემდგომში
მიდევნება ხორციელდება კილომეტრის განმავლობაში და უკვე ძილი საათებში ასობით ადამიანი სასამართლოს წინაშე წარდგება. ის განუკითხავება, რომელიც 21 ივნისის აქციის დაშლას მოყვა, სწორედ ეს არის საკითხი, რომელიც საზოგადოებაში სამართლიანად ტოვებს იმ განცდას, რომელიც აქამდეც, როგორც აღნიშნეთ, 26 მაისზე და 7 ნოემბრის დროს არსებობდა საზოგადოებაში. ამ შემთხვევაშიც არ იქნა გათვალისწინებული ის სტანდარტები, რომელსაც აწესებს მაგალითად ეუთოს სახელმძღვანელო პრინციპები, რომელსაც ასევე იყენებს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო საქმის განხილვისას გაფრთხილების გარეშე განხორციელდა გასროლა და შემდგომში უკვე საზოგადოებამ ჟურნალისტების საშუალებით იხილა, მედიას საშუალებით იხილა, თუ როგორ განხორციელდა დევნა ადამიანების. უამრავი შემთხვევა თვითონ ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტები მთელი დღის განმავლობაში 21 ივნისის დილის განმავლობაში სასამართლოებში ვიცავდით და ცდილობდით, ესე იგი, დაკარგული პირების უფლებების დაცვას. რა შემთხვევებში დაეთ ყოფილა, ანუ ადამიანები გამოდიოდნენ რესტორნებიდან, მოძრავდნენ ქუჩაში, მოძრავდნენ საკუთარ უბნებში, ხოლო პოლიცია განუკითხავდა, ყველა მიყავდა სასამართლოებში. თავდაპირველად სასამართლოშიც, ანუ ამ ანგარიში ნახსენებია თვითონ სასამართლოშიც არსებული სიტუაციაც, რაც ასევე განუკითხავი სიტუაცია იყო თავდაპირველად, ხოლო შემდგომში არის სამთავრობო ორგანიზაციების, ასევე ადვოკატთა ასოციაციის და სხვა ორგანიზაციების ჩართულობით შემდგომ პერიოდში უკვე სიტუაცია დაუბრუნდა ნორმის ფარგლებს. ჩვენი ანგარიშის ძირითადი მიზანი სწორედ ის არის, რომ რეკომენდაციებით, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ, სახელმწიფო მიეწოდა სამუდამოდ, ანუ ჯერ პირველ რიგში ამ მოვლენთან დაკავშირებით, რაკი შესაძლებელია აღმოფხვრას პრობლემები, ხოლო შემდგომისთვის უფრო მომზადებული შევხვდეთ, იმიტომ რომ დემოკრატიული სახელმწიფოს პრინციპებში არის სიტუაციები, როდესაც გარდაუვალი ხდება და უშუალოდ ძალის გამოყენება. თუმცა მთავარია, რომ ამ შემთხვევაში ლაზარე, ერთი კითხვა მინდა დაგისვა, სწორედ ორ კითხვას მოიცავს ეს. ჩვენ გავეცანით კვლევას და პირველ რიგში მადლობა კვლევის მომზადებისთვის, რომ მნიშვნელოვანი არის ესე ობიექტური თვალით გვერდიდან შეფასება ამ მოვლენების, ხო? კვლევაში წერია, რომ ადამიანის უფლებათა ცენტრი გმობს მხარეთა მიერ გამოჩენილ პასუხისმგებლობას და კონფლიქტის მშვიდობიანად მოგვარების შესაძლებლობის არ გამოყენებას და საუბარი არის მათ შორის აქციის ორგანიზატორების ბრალეულობაზე, იმიტომ რომ მათ ვერ მართეს პროცესი ისე როგორც უნდა ემართათ. და ამის შემდგომ კვლევაშივე წერია, რომ მიუხედავად ამისა, არ იქნა მიცემული საკმარისად გონივრული ვადა აქციის ორგანიზატორებისთვის მოლაპარაკებებზე მისასვლელად და სპეციალური საშუალებების გამოყენება სამართალდამცავებმა დაიწყეს არა მაშინ, როდესაც ყველაზე მეტად მაღალი იყო დუღილის ტემპერატურა, არამედ მერე, როდესაც ეს დუღილის ტემპერატურა უკვე ცხრებოდა. ანუ ეს ორი ამბავი რო გავაერთიანოთ ახლა და როგ გითხრა კონკრეტულად სად შეცდნენ აქციის მონაწილეები, იმიტომ რომ ხელისუფლება ხშირად იყენებს შავი პიარისთვის ამას და მიუხედავად ამისა, რატომ არ ქონდა ხელისუფლებას იმის უფლება, რომ აქციაზე ასეთი ძალა გამოიყენებია? ცხადია ის ფაქტი, რომ აქციის საპრეული ორგანიზატორების მოწოდებებმა სიტუაციის ესკალაცია მოახდინა. ცხადია ის ფაქტი, რომ აქციის ტრანსფორმირება მოხდა მშვიდობიანი აქციიდან გარკვეული აქციის მონაწილეების მხრიდან ძალადობრივ აქციად. ამაზე თვალს ვერ დახუჯავთ და ეს კარგად ვიხედავთ, ხო? მაგრამ აქ მეორე საკითხია. თვითონ აქციის ნაწილის ან მთლიანად აქციის ძალადობრივ ტრანსფორმაციაც არ ნიშნავს სპეციალურ საშუალებებს გამოყენების უპირობო გამოყენებას ხელისუფლების მიერ. ხელისუფლება ნებისმიერი მსგავსი კრიტიკული გადაწყვეტილების მიღებისას აუცილებლად ხელმძღვანელობდეს საჭიროებებიდან გამომდინარე. კვლევაში ზუსტად იმაზე არის ხაზი დასმული, რომ შსს უკავშირებს ძალადობის დაწყება 950-დან 50 წუთს, ან თავდაპირველი აქციის ასე ვთქვათ ძალადობის. ამის მიუხედავად საათების განმავლობაში აქცია მიმდინარეობდა სპეციალური ძალის გამოყენების გარეშე, ხოლო ბოლოს, როდესაც უკვე სიტუაცია
შედარებით ჯდებოდა ასოქვა ჩარჩოებში აქციის მონაწილეები აკეთებდნენ განცხადებებს, რომ შუამავლი საშუალებით მოხდებოდა მოლაპარაკება და ასე შემდეგ. პრემიერ-მინისტრი აკეთებს განცხადებას პარლამენტში შესული, რომ ეს არ არის ქართული ოცნების სტილი და ეს ნაციონალური მოძრაობის სტილია და არასდროს არ დაშლის აქციას და ასე შემდეგ. თვითონ რო უწოდებს ამ აქციას მშვიდობიანს, ხოლო 6 წუთში სამართლებრივი სპეციალური ძალების გამოყენებით ესე დაუნდობლობა სწორდებიან საკუთარ მოქალაქეებს, სწორედ ამ საკითხებს ეხება კვლევა და სწორედ მაშინ, სადაც იმ ნაწილებში სადაც არის დარღვევა, აქ არის აქ ყველაზე კრიტიკულები ხელისუფლების მიმართ. ასევე კვლევა აფასებს დიახ, ცალკეული პოლიტიკოსების ქმედებები არ იყო შეიძლება მიზანშეწონილი, თუმცა ამის და მიუხედავად ხელისუფლებას აქვს ვალდებულებები, რომლებიც დაცვაც ხმელაფის მიუხედავად. დიახ, ლაზარი, აი ბოლოსკენ რო წავიდეთ, თქვენ სწორედ მაქამდე მიიყვანეთ საუბარი, კვლევა ესე თქვა ძალიან ფართოა, რიგი საკითხები არის მიმოხილული, აი ბოლო ნაწილზე რეკომენდაციებზეც რო გადავიდეთ, სახელმწიფოს ვალდებულებები სწორედ ამ საკითხში, ესეთი პროცესების მართვის ვალდებულება და თქვა მშვიდობიანად გამოხტვა, თუ თქვა იქნება დაძაბულობა, აი ამ საკითხში რა ძირითად რეკომენდაციები გაქვთ და თქვენთან დავასრულებთ საუბარს. კი ბატონო, პირველ რიგში ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი და ძირითადი რეკომენდაცია ამ ეტაპზე იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანის უფლებათა ცენტრი დღემდე ვიცავთ და გავაგრძელებთ დაცვას. დაზარალებული ჟურნალისტები, მათ შორის ჩვენი ბენეფიციარები არიან, დაზარალებული სტატუსთან დაკავშირებით ქონდა და მოვითხოვთ კვლავაც საქართველოს ხელისუფლების გარდა დაზარალებული სტატუსი მინიჭებული ქას ამ მოქალაქეებისთვის. ინტერეს თევდი საპროცესო ხელისუფლებასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ზუსტად ამ საკითხს რაზეც კითხვა და ასვით, აუცილებელია რომ სახელმწიფოში არსებობს სტრატეგია და ეს არ იყოს იმპულსური ნაუშოთ აქცი ან ფორს მაჟორულ სიტუაციაში მიღებული გადაწყვეტილება, რასაც ჩვენ ამ შემთხვევაში წავახსნათ. ან მთელი აქციის დაშლა იყო ახალ-ახალი გადაწყვეტილების მიღების და ან მთლიანობაში ამას ვერ განვიხილავთ როგორც სახელმწიფოს მიერ თავისი პრემამოსლების პინათლა შესრულებას, ხო? ამიტომაც აუცილებელია რომ სახელმწიფომ წინ წრებად ინსტიტუციურ დონეზე მოახდინოს ჩამოყალიბება იმის თუ როგორ უნდა მოხდეს კრიტიკულ სიტუაციებში, კრიზისულ სიტუაციებში დემონსტრაციების მართვა. ასევე აუცილებელია რომ პოლიციელები გადამზადდნენ და ეს სპეციალისტები, რომლებსაც უწევთ მსგავსმოქმედებების შესრულება, თუნდაც ჟურნალისტებთან, განსაკუთრებით ჟურნალისტებთან მიმართების ნაცვლში, იმიტომ რომ ასოს გამოვა ჩვენ ნახეთ არავის არაუყი არცეთ მაღალჩინესაც, მიუხედავად იმისა რომ ეუთოს ეუთოს პრინციპები პირდაპირ მაღალჩინ პოლიციის საპოლიციო უწყობების მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობას აყენებს რიგით პოლიციელობის გადაწყვეტილებებზე ჟურნალისტების მიმართ. შესაბამისად აუცილებელია რომ მოხდეს სახელმწიფოს მიერ წინ წრებად ასეთ საკითხებზე დაფიქრება, რაც შესაძლებლობას მოხდეს მომავალში, რომ გაუმკლავდეთ კრიზის სიტუაციებს ადამიანის უფლებათა დაცვით. დიდი მადლობა ლაზარე იმისთვის, რომ ეს კვლევა მოაზრდა და მათ შორის იმისთვის, რომ ჩვენი კოლეგების უფლებებს იცავთ ბევრი ჟურნალისტის საკუთარი უფლებამოსილების შესრულების დროს დაშავდა ამ აქციაზე, რაც არის რა თქმა უნდა მიუღებელი ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში. ლაზარეს მადლობა კიდევ ერთხელ, რომ იყო ჩვენი სტუმარი. ლაზარე ჯიბლაძე, ადამიანის უფლებათა ცენტრის წარმომადგენელი, გვერდთებოდა და საუბრობდით ანგარიშზე. დიახ, მახლაც ჩვენ უნდა გავაგრძელოთ გადაცემა სასამართლო პროცესების შესახებ, რომელიც ლაზარე მას თქვა იმ შესახებ, რომ მოკლედ ძალიან ფორს მაჟორულ ვითარებაში მიმდინარეობდა ეს პროცესები, თუმცა მანამდე ბუნებრივია 20-21 ივნისის ამ დღეებს, გავრილობის, ეგრეთ წოდებულ გავრილობის ღამეს, საინტერესო ეს მოვლენები ჩვენმა თანამოქალაქებმა როგორ დაინახეს, როგორი შეფასება გააკეთეს. დღეს ვიყავით ჩვენ ივანე ხალხში გაერია და გავედი და დავინტერესდი თუ საზოგადოება რას ფიქრობს ამ შუსაკთან დაკავშირებით, როგორ ამა დამოკიდება სად ხედავს სახელმწიფოს პასუხისმგებლობას. ჩვენ გთავაზობთ გამოკითხვას და უკვე შემდეგ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ იმ სასამართლო პროცესის შესახებ, რომელმაც ვერცერთ დაზარალებული ვერცერთ აქციის მონაწილეს, რომელიც დაშავდა, მათ დაზარალებული სტატუსი არც კი მიენიჭათ. ნახოთ ჯერ ვიდეო და შემდეგ გავაგრძელებთ გადაცემას სტუმართან ერთად.
20-21 ივნისის საკითხთან დაკავშირებით გინდა გითხოთ ეგრეთ წოდებული გარულოვის ღამე, რომელიც თბილისში მოხდა, იქ არაერთი თქვათ აქტივისტი დაშავდა, დაზარალდა, ბევრმა თვალიც კი დაკარგა და დღემდე სახელმწიფოს მათთვის დაზარალებული სტატუსი არ მიუნიჭებიათ. აი ამ ფაქტზე თქვენ რას ფიქრობთ? რამდენი 1 ივნისის ღამე ეს ძალიან ცუდი ფაქტი დაფიქსირდა, ვფიქრობ თვითონ აქტივისტებსაც უნდა გამოეჩინათ ეგ ასე ვთქვათ მოთმინების უნარი და დამორჩილებული პოლიციას. ვფიქრობ, რომ გადამეტებული იყო რა თქმა უნდა პოლიციის მხრიდანაც ძალებს და ის დარბევა რას მოხდა არ უნდა მომხდარიყო რა. და რაც შეეხება დაზარალებულებს, მათ რა თქმა უნდა მიიღონ დაზარალების სტატუსი და ადეკვატურად უნდა იმოქმედოს ხელისუფლება მათ მიმართ. უნდა იყოს ანუ ხელისუფლება საქმის წურში აუცილებლად და უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს სამ ყველაფერს, რომ არც დასჭირდეს საერთოდ ხალხს იმის არ ვიცი იმის აზრიც არ გაუჩნდეს, რომ გამოვიდნენ და რაღაც აქციები ჩაატარონ. ეს მაშინ მოხდება, როდესაც ხალხის ასე თუ ისე ყველა აზრი გათვალისწინებული იქნება ხელისუფლების მიერ. მთავრობამ უნდა უზრუნველყოს ამ ხალხის დაცვა, ასე ვთქვათ, აუნაზღოროს ყველა ის ზარალი, ესა იქნება ფიზიკური თუ სულიერ ზარალი, რაც მიაყენეს იმ დროს ხალხს. ხალხის აზრი არ არის გათვალისწინებული არაფერში, ეს ერთ-ერთი მთავარი არის და რა თქმა უნდა ახალგაზრდა როდესაც გამოდის, ამდენი ახალგაზრდა ერთად როცა გამოდის, ელემენტარული ვიღაცა უნდა დაფიქრდეს რა მდგომარეობა საქართველოში, ხო, სადაც ახალგაზრდები გამოვიდნენ და რა ვიცი, ვიღაცამ უნდა იფიქროს ამაზე და ერთხელა სამუდამოდ მოგვარდეს. ჩემი მეგობრებიც იყვნენ აქციაზე და რამდენიმე დაიჭირეს კიდეც, მიუხედავად იმისა, რომ პირიქით უნდა მოხდარიყო, უფრო ჩვენსკენ უნდა ყოფილიყო მთელი ხელისუფლება და პოლიცია, რო ბატკენ იყო ვისაც თქვა ჩინოვნიკებისკენ და ასე შემდეგ. უნდა მოხდეს ამის რეაგირება აუცილებლად და უფრო მეტი საზოგადოება მეტი რაღა გააკეთოს, აღარ იცის, ისევ ხელისუფლებამ უნდა ჩაერთოს ამ ამბავში და უნდა იყოს ეს საქმე აზრული, ასე ვთქვა, და ის საქმეც უნდა იყოს აზრული, რომ არ უნდა იჭერდნენ და არ უნდა სვამდნენ წლობით, როცა მაგალითად არაფერი არ მოუმოქმედებია საერთოდ ადამიანს, უბრალოდ იდგა და დააბრალეს ის, რომ პოლიციას შენ დაარტყი კეტიეს როლეთ რაღაცა და ამის გამო ჩასვეს ძალიან დიდი ხნით, მგონი 10 წლით თუ რაღაცა ეგრე ციხეში. ძალიან ცუდია პირველ რიგში, ვგმობ ამ ყველაფერს და მოხარული ვიქნები, რომ ჩვენი ძველი შინაგან საქმეთა მინისტრი, დღევანდელი პრემიერ-მინისტრი ეკისრება ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობა. ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ ყველაფერი გაირკვევა და ის ადამიანები, რომლებიც დაიჭირეს, სრულად უსამართლოდ განთავისუფლდებიან, რაც მოხდა ძალიან ცუდია. ერთმა მხარემ მას გადააჭარბა, მე მოქალაქეებს გულისხმობ, პოლიციელების მხრიდან იყო რა თქმა უნდა გადამეტება ძალის, მაგრამ რა ვიცი, რა გითხრა, ძალიან ცუდია და თუ გამოსწორდება ყველაფერი იქნება ძალიან კარგი და კიდევ მეტი არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ აღარ გვინდა მომდევნო სისხლიანი წლები, ჩავაბარეთ ის 9 წელი სისხლიანი წარსულს და იგივე აღარ გვინდა არავის. სახელმწიფო ვალდებულია, რომ ყველა მოქალაქის უფლება დაისვას და ანუ იმათი მათ მიერ ეს მომხდარი ამბავი ჩემი აზრით გადამატებული იყო, იმიტომ რომ ეს იმას არნიშნავს, რომ რადგან ან მოქალაქები ხო უნდა დაიცვან, ის იმას არნიშნავს, რომ მის საცოცხლო უფლებაში ჩაერიონ. ანუ ესეთი სიტუაცია ჩემთვის მიუღებელია. მაკო გომური, ადამიანი, რომელმაც თვალი დაკარგა და სხვა 15 ადამიანი 25 ოქტომბერს თბილისის საქალაქო სასამართლოში დაზარალებული სტატუსით ხვდა. საქალაქო სასამართლომ მათი ეს მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. მანამდე მიმდინარე საქმეებზე გამავრცელებული ინფორმაციის მიხედვით სასამართლომ დაზარალებულად ცნო შინაგან საქმეთა სამინისტროს 67 თანამშრომელი და მხოლოდ 4 სამოქალაქო პირი. საიეს იურისტი რევაზ აჭარაძე სასამართლოში იცავდა დაზარალებულების უფლებებს, დაშავებულების უფლებებს, უბრალოდ დაზარალებულები ყოფილან. ის შემოგვიერთდება ეხლა Skype-ით, ჩვენი სტუმარია, გესმის ჩვენი რეზო. დიახ, გამარჯობა. კიროჩი, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. დავიწყოთ პრინციპში პირველივე საკითხზე საუბარი. დაზარალებული, ხა მაკო გომური რა თქმა უნდა დაზარალებულია, მაგრამ რაღაც იურიდიულად ამ ტერმინს რაღაცა თავის შინაარსი აქვს. რა არგუმენტები იყო წარმოდგენილი თქვენი მხრიდან სასამართლოზე და რატომ თვლიდით, რომ მაკო გომური და სხვები, ვის საქმეებიც განიხილებოდა 25-ში, იმსახურებდნენ დაზარალებულების სტატუსს? დიახ, ხიფიდან გამომდინარე, რომ თავიდან ვარ ჩართული ამ საქმეში, არა დაზარალებულს ვიცავთ, მიუხედავად იმისა, რომ უნგრულისობას და თქმის არც ეს არ აქვს სტატუსი ოფიციალურად მიენიჭებული. ამ პირებს ნამდვილად მიადგათ 2021 ივნისის ღამეს დაზიანებები სხვადასხვა სიმძიმის.
მინიმუმ ეს მტკიცებულება, რომელიც ჰქონდა ჩვენ მხარეს, იძლეოდა შესაძლებლობას, რომ პირველ რიგში ზედამხედველ პროკურორს მიეღო სწორი გადაწყვეტილება, შემდგომ უკვე რომ გავასაჩივეთ ამ პროკურორის გადაწყვეტილება ზემგომ პროკურორთან, ამ ზემგომ პროკურორს მიეღო სწორი გადაწყვეტილება, თუმცა მოგვიწე სასამართლოში ამ საქმის გასაჩივლება. ბოლო იმედი იყო სასამართლო ამ ეტაპზე, გამოძიების ამ მონაკვეთში, რომ სასამართლოს მიენიჭა ჩვენთვის სტატუსი და შეუძლებოდა გავსნობოდეთ მასალებს, დაგვეწერა შესაბამისი მოტივირებული საჩივრები თუ განცხადებები, თუმცა მოსამართლემაც, სამწუხაროდ სასამართლომაც დაუსაბუთებელი გადაწყვეტა მიიღო თითქოს და აუცილებელია ეს დადგინდეს, თუ რა დანაშაული არის ჩადენილი და რა მეთოდებით აქვს ამ პირებს მიყენებული ზიანი. თუმცა ჩვენი აზრით, ზოგადად როგორც უნდა იყოს საპროცესო კანონმდებლობის მიხედვით, კოდექსი ითხოვს, რომ პირს დანაშაულით მიადგეს მორალური, ფიზიკური და მატერიალური ზიანი. სახეზე არის არაერთი მატერიალური და ფიზიკური ზიანი, როგორც არის თუნდაც თვალის დაკარგვა. თუ იყო ჩვენი კოლეგა ჟურნალისტი, მათ შორის რომელსაც ხელი ჰქონდა, ხო, მოტეხილი? ანუ უნდა სხვადასხვა დაზიანება არის კი, ანუ როგორც ხელის მოტეხვა, ასე ვთქვა, ტყვეების მოხვედრა ჟურნალისტებისთვის, თუნდაც ერთ-ერთი ჟურნალისტი აქვს 12 წლამდე ზურგში მოხვედრილი. ანუ რაიმე კანონიერი მოქმედებით ძალიან რთულია იმის წარმოადგენა, თუ რომელი კანონიერი მოქმედებით მიადგათ ამ პირებს ზიანი. აი ეს ჩანს ზუსტად კადრები, დიახ, დაცხელული ზურგი ერთ-ერთი მომიტინგის დაშავებული არის და დაზარალებული არ არის, ძალიან საინტერესო ჟურნალისტია. თქვენ ჩაგბარდათ დღეს დასაბუთება და თქვენ საუბრობდით ასევე, თქვენ თქვათ იცავდით დაზარალებულების უფლებებს, თუმცა მიიღეთ პასუხები, თქვათ საწინააღმდეგო მხარის, მოწინააღმდეგე მხარის არგუმენტები ამ დასაბუთებაში, რა ეწერა უფრო რთვათ, რომ გუაცნოთ ეს შედეგი, ეს გადაწყვეტილება რის საფუძველზე დადგა და სასამართლომ რითი ხელმძღვანელა. მე ხუშავ ჩვენ ჩაგვარდა ეს გადაწყვეტილება გუშინ და ამ გადაწყვეტილებაში ნუ პედაგოგი გადაკოპირებული არის ჩვენი საჩივარი, ნუ ესე იწერება ზოგადად გადაწყვეტილების სასამართლოში და დაახლოებით ბოლო გვერდზე ხედავთ ერთადერთ ჩანაწერს, სადაც მოსამართლე ამბობს, რომ თითქოს და დაზარალება ცნობისა და ბრალდებულა ცნობის სტანდარტი არის ერთი და იგივე და აუცილებელია ეს დადგინდეს. მოხდა თუ არა დანაშაული აპირების მიმართ და კონკრეტულად რა დანაშაული მოხდა. და სწორედ ამას უთითებთ ჩვენს, რომ რაიმე კანონიერი ზემოქმედებით, რომ პოლიციას პირობითად რომ თქვა, რომ მე მომიტინგე თავსაც რომ მესხმოდეს პოლიციას, პოლიცია უნდა გამოიყენოს შესაბამისი ზომა და არა პიროვნებას თვალე ამოთხაროს, თუნდაც ეს რეალობა ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ ვახს აპირისპირო რეალობა აბსოლუტურად მშვიდობია მომიტინგეებსა და ჟურნალისტებს მიადგათ საკმაოდ მძიმე ზიანი და მოსამართლე როგორც პროკურატურა არანაირად განმარტავენ. ფაქტობრივად ერთიანებას ამბობენ, რომ აუცილებელია საქმის დადგინდეს. მოხდა თუ არა დანაშაული, ანუ არ არის სხვა ეტაპზე დანაშაული და რა დანაშაული არის ეს? ანუ პირმა რომ მიიღოს დაზარალებული სტატუსი, უნდა ჩანდეს, რომ მოხდა დანაშაული და რა დანაშაული მოხდა, ხო, პარლამენტის? დიახ, ზოგადად კოდექსი ამბობს, რომ პირი არის დაზარალებული, რომელსაც მიადგა დანაშაული ზიანი. თუმცა ეს არის დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტი, ანუ ადამიანი გამოძიებელი და პროკურორი, ანუ სასამართლო, რომელსაც აქვს მტკიცებულებები, რომლითაც აი სპიონმა მივიდა აქციაზე არაფერი აქციის გამართვამდე არაფერი არ ჭირდა, უკვე დაშლის მომენტში მიიღო დაზიანება, სასწრაფო სამედიცინო დახმარება აღმოეჩინა, გადაყვანილი იქნა სტაციონარში და სხვა სხვა კონტროლება ჩაუტარდა, ფაქტია, რომ ამ პიროვნებას ვიღაცა მიაყენა რაღაც დაზიანება. ეს არის განზრახი დანაშაული თუ გაუფრთხილებელი, ეს სხვა საკითხი არის, მაგრამ ის, რომ ამ პირს დანაშაულები გზით მიადგა, ანუ ამაზე დავა, ანუ ძალიან რთულია, ამიტომაც დასაბუთებულ პასუხს ფაქტობრივად ვეკუცია. შეიძლება გაჩნდეს კითხვა, თქვენ რასაც ბრძანებთ, სწორედ დადგენა, რაც შეიძლება ყოფილიყო, ადამიანი, რომელსაც 12 ტყვია, რეზინის ტყვია აქვს ზურგზე მიყენებული და ის იმყოფებოდა აქციაზე და თქვა ამ ტყვიების ერთადი გამოყენებელი, ვისაც რეალურად ეს ტყვია ჰქონდა, იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო, ანუ ამ შორის თქვა მიზეს შედეგობრივი კავშირის დადგენის დაყენებას თქვა რა უშლიდა ხელს? ანუ შეიძლება იყოს თუ რაღაც პოლიტიკური მოტივებიც და თქვა პოლიტიკური მგენელიც ქონდეს ამ გადაწყვეტილებას, თქვენ როგორ ფიქრობთ? და თუნდაც პირობითად რომ თქვა, ან მნიშვნელობა არ აქვს ამ ეტაპზე დაზარალებული ცნობისთვის, თქვა პოლიციის სხვა მომხარეთ
ფაქტს. ანუ ფაქტიაში ადამიანს რაღაცა ზემოქმედებით მესამე პირმა მიაყენა დაზიანება და ეგ უკვე საკმარისი არის ამ ყველაფერთვის. რაც შეიძლება ამ უარს ფაქტობრივად შეება იმის თქმა, რომ მართაც არ უნდა სახელმწიფოს რა ვიცი, რატომღაც აღიაროს, რომ ამ ღამეს მისმა თანამშრომლებმა ძალას გადაამეტეს, თუ განზრახ გააკეთეს, ანუ ფაქტობრივად არ სურთ სახელმწიფოს არ სურს, რომ პასუხისმგებლობა აიღოს ამ ღამეს ღამის მოვლენებზე და ამ ზიანზე, რომელიც მიაყენა ამ პირებს და არაძლევს ამ შესაბამი სტატუსს, ანუ სხვა ახსნას უბრალოდ ფაქტობრივად ეს პოულობთ, ანუ ასე შეიძლება იყოს. მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ 67 შინაგან საქმეთა ისროს 67 თანამშრომელი იყო ბოლო მონაცემით ცნობილი დაზარალებულად. რაღაცნაირი დისპროპორცია, სამჯერ 2.5 ჯერ ნაკლები პოლიციელი დაშავდა ამ აქციაზე ვიდრე სამოქალაქო პირები და 20 ჯერ მეტი პოლიციელია ცნობილი დაზარალებულად. ანუ როგორ ხდება დანაშაულის და დაზარალებულის სტატუსის მინიჭება, რა კრიტერიუმით ხდება? ისე რომ პოლიციელები ხდებიან და მაგალითად გოგო რომელმაც თვალი დაკარგა ვერ გახდება ამ სტატუსის მქონე და თუ აპირებთ თქვენ გასაჩივრებას, მაგალითად თუ ექვემდებარება საერთოდ ეს საკითხი გასაჩივრებას და მომდევნო ინსტანციებში თუ აპირებთ დავას? და რა შეიძლება სამართალდაცვების მხრიდან რომ ამდენი დაზარალებული არის, ან მანდ შეიძლება ერთი აზრი გამიშტეს, რომ პრიორიტეტულად ჩათვა რა რატოღაც სახელმწიფო რომ თქვა სამართალდაცვებზე განხორციელებული ძალებმა უფრო სწრაფად გამოიძიე და უფრო მეტი საგამოძიე მოქმედება განახორციელა და რატო ანუ მანდ ენდობა რომ ნამდვილად დანაშაულით მიადგა ზიანი. რა შეიძლება უშუალოდ გასაჩივრება სამწუხაროდ ეს ორი ეტაპიანი არის თქვა გასაჩივრება, ეს არის პირველი ზემოთ პროკურორთან გასაჩივრება, შემდგომ სასამართლოში სასამართლოს ეს განჩინება არ საჩივდება. აქედან გამომდინარე უნდა დავეროდოთ ჩვენ გამოძიების სწორობას და შემდგომ კვლავ გავიაროთ თუ კი ვარ გეუბნება კვლავს პროკურატურა დაზარალებულის ცნობაზე, კვლავ ეს ეტაპი უნდა დავიაროთ. რაც შეეხება უშუალოდ ქვეყნის გარეთ თქვათ რა ინსტრუმენტებიც არსებობს არ გამორიცხავთ და სავარაუდოდ გამოძიების თქვათ გაჭიანურების ნაწილში და სტატუსის არ მინიჭების და ამ ნაწილებში მიმართოთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოსაც. რეზო, ერთ კითხვასაც დავსვათ მაშინ სანამ დაგემშვიდობებით, რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობდით, რომ თქვენ ახსენეთ გაჭიანურებული გამოძიება. მიუხედავად დაზარალებული სტატუსის ქონა არ ქონისა, ექნება თუ არა მაგალითად მაკო გომურს დაზარალებული სტატუსი, როგორ ველითრო პროცესები გაგრძელდება და დაზარალებული სტატუსის გარეშე თუა შესაძლებელი დაშავებული პირების ინტერესების დაცვა ამ ეტაპზე, სანამ სტრასბურგში თუ წავიღებთ ამ საქმეს, ბუნებრივია შეიძლება 2 წელი გაიწეოს, ხო, ეგ პროცესი და ახლა თუ არის შესაძლებელი მათი ინტერესების დაცვა ადგილობრივ დონეზე, თუნდაც დაზარალებული სტატუსის გარეშე. რა შეიძლება დაზარალებული სტატუსი, ანუ ეგ იძლევა უმთავრეს უფლებას, რომ სრულყოფილად გავესწროთ მასალებს, ანუ მე როგორც ადვოკატი ამ ადამიანს, ვინც არის დაზარალებული, შემიძლია მივიდე მასალებს გავესწრო, მოვინიშნო რა ხარვეზები არის, დავწერო მოტივირებული განცხადება პროკურორზე, რომ ჩააწერო სხვა სხვა საგამოძიე მოქმედებები, აქედან გამომდინარე სისხლის სამართლის ნაწილში ჩვენ ჩება ის უფლება, რომ დაველოდოთ ასე ვთქვათ ბრმად, რა საკეთებს გამოძიება აქვს, ავიცოდეთ რა რეალობა არის შეგნით და პერიოდულად თავი შევახსენოთ, მივწეროთ რომ დაზარალება სანმერი გავასაჩივე და იმედი ვიქონით რომ მე მაინც მივახსოვთ ამ შედეგს და ასევე შესაძლებელია ზოგადად თქვათ სახელმწიფოს ედავოს მოქალაქე რომელსაც მიადგა იმ ღამეს ზიანი, ეს უკვე თქვათ ადმინისტრაციული წესით იმ ზიანზე რომელიც მას მიადგა სახელმწიფოსგან. ნუ ეს უკვე სხვა ნაწილია, სხვა დავა არის, რაც შეეხება სისხლის სამართლებრივს, რჩება ისევ და ისევ დავაროთ გამოძიებას. რევას ერთი კითხვა ძალიან მოკლე, სწორედ მასალებთან წვდომა და თქვათ სხვა პროცესუალურ საკითხებთან წვდომა არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვათ უფლებადამცველისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის. თქვენი აზრით თქვათ სახელმწიფო ასე გაჭიანურებით მახაზმაც ახსენა, ჩვენ დასაწყისშიც ვახსენეთ რომ გაჭიანურებით დროის გაყვანით ხშირად ხდება რომ შეიძლება ძალიან ცუდად მოქმედებდეს ადამიანებზე, მათთვის სტრესული იყოს. ეს ხომ არ არის ერთგვარი აი ამ მასალების მიმალვის თაროზე შემოდების ან თუნდაც ერთი ამის სხვა ამბით გადაფარვის მცდელობა? თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ვადამდე შეიძლება ეს პროცესები გაგრძელდეს?
Да, хану, верапусор гамоурицхав, та тква онда, ану, тавари тавари ухлеба арис эс, ну масавис, вецнобе да шемизлия, намдуват шеамчнис харвезеби, рац ари гамоцеебаш. Акидан гаундинаре, пирвели эчо чтеба, та тква онда имазо, ахан сакместан слома ар маакс, ану им суқопили сакместан слома, рац ари шегревебули, ар вици ту рамденад арис, тквад, датвалиеребули суқопила дис видео масава, ромеши чеба чандес тундас, тквад макогомуриан, тквад схоа дазарарабули, хо. Акидан гаундинаре, гаундзебеби მერი დაიწერო საჩივარი რომ სიყოფე დაიძიებს. ანუ შეგვეძლება უკვე დაზრებული სტატუსებს აღვქნება, უფრო აქტიური ვიყო, ჩვენ მივაწვევთ უფრო აქტიურად რაღაც ინფორმაცია გამოძიებას, რომ პირობიჭად რაღაც ადგილი უფრო კეთად დაათვალიროს, ვიღაც მოწმე კიდე გამოკითხოს და ამ ეტაპზე კიდე ჩვენთვის ფაქტობრივად უცნობი არის გარდა იმისა, რა შეიძლება ჩვენ ფიზიკი მიღებით მონაწილეობას თუნდაც დაკითხვა ან გამოკითხვებზე მისვლას თუნდაც რაღაც ინფორმაციის მიწოდებაში, სხვა რაიმე ინფორმაცია ჩვენთვის არის უცნობი. Да, Резо, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის, იმისთვის რომ უფრო სწორად გაგოცანით ახლო საკითხის მასალები. რევა ზაჭარაძე, საიეს იურისტი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი და მასთან 21 ივნისის ღამის შესახებ საუბრობდით და ასევე დაზრალებულების შესახებ. რევა და საია იცავენ არა იურიდიული ტერმინით დაზარალებულების უფლებებს სასამართლოში, წარმატებები მრევას და დავიძრათ შემდეგი საკითხისკენ. ისევ პროტესტებს საუბრობთ. აღონ საერთაშორისო საერთაშორისო ამბებზე უნდა გვესაუბრა დღეს აუცილებლად და ბრექსიტი ეს აღარ იქნება ამჯერად. დიდი ბრიტანეთი და შენ საყურები. კი, თუმცა საინტერესო ამბები ხდება ბრიტანეთშიც. ამჯერად ჩილეშია არეულობა, ჩილეში არის საკმაოდ ისეთი ფართომასშტაბიანი აქციები, ფაქტ 10 დღეზე მეტია, რასაც ეს აქციები მიმდინარეობს. დაკავებულია 7000-ზე მეტი დემონსტრანტი, დაშავებულია რამდენიმე ასეული ადამიანი და თუ ბოლო მონაცემები არ შეცვლილა, 20-მდე ადამიანი არის დაღუპული. ამ აქციების დარბევის დროს ჩილეს პრეზიდენტმა მთელი მინისტრთა კაბინეტი გადააყენა. ფაქტობრივად საკმაოდ ისეთი კრიზისული ვითარება ამ ქვეყანაში და საინტერესო არის როგორ განვითარებას ველოდებით მოვლენების იქ. თამარ ქებურია სოციალური პოლიტიკის მკვლევარი შემოგვიერთდება Skype-ით და სწორედ მასთან ვისაუბრებთ. თამარი ხაზია, გესმის ჩვენი თამარ? თამარ საღამოსთვისა. მესმის. მადლობა რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი და დავიწყოთ საუბარი ჩილეში მიმდინარე მოვლენების შესახებ. მალხაზმა თქვა ის პროცესები რაც მიმდინარეობდა, ასევე გადაწყვეტილებებს არაერთი მინისტრი დაითხოვეს. მოკლედ საზოგადოებაში დუხ საზოგადოება, ესე რომ შეეჯოთ მათ აქ პროტესტი, საინტერესო უფრო ვრცლად რომ გითხრათ რა საპროტესტებს, რა სითხოს ხალხი, რა არის მათი ძირითადი ესე ვთქვათ გზავნილები, რაც ამ აქციებზე შეერდება და როგორ აღიქვამს ამ ყველაფერს ჩილეს ხელისუფლება. Ძალიან დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის. მგონი ძალიან მნიშვნელოვანი ამბები ხდება ახლა ჩილეში და თქვენი ტელეახი და თქვენი გადაცემა ყოველთვის მზადდება ეხოვნა ასეთ საკითხებს დრო დაუთმოს, რაც მე ძალიან ნახარებს. ქრონოლოგიურად, თუმცა რომ მოკლედ მოყვე, მე უბრალოდ ვიტყვი რომ ეს ინფორმაცია, რასაც მე თქვენ ახლა გესაუბრებით, მე ჩილეში სანტიაგოში მსყავს ძალიან ბევრი ნაცნობი და ან მადგან მოწებული ინფორმაცია, იმიტომ რომ როგორც თქვენ ამბობენ, მედიები ძალიან ბევრ არასწორ ინფორმაციას აცხადებენ, სწორედ იმის გამო, რომ ეს მედიები ჩილეს მთავრობის და სხვადასხვა კორპორაციების სამსახურში უფრო არიან. რა თქმა უნდა, დღევანდელ სამყაროში რთულია ყველაფერის გაყალბება, თუმცა მგონია, რომ ეს პერსპექტივა, რაც უშუალოდ იქაურ აქტივისტებს და პროცესებში ჩართულ ადამიანებს აქვს, ძალიან საინტერესო იქნება ჩვენთვის. ქრონოლოგიურად რომ მოვყვეთ, პროცესები ძალიან მოულოდნელად დაიწყო, ნამდვილად არავინ არ ელოდებოდა პროცესების ესე განვითარებას და საერთოდ არ იყო დაგეგმილი, იყო ძალიან სპონტანური. ყველაფერი იმით დაიწყო, რომ მთავრობამ დაანონს მეტროს საფასურის გაზრდა, რაც არის ძალიან მცირე რაოდენობის, ესე რომ შეხვედრით 30 პესო, ეს არის დაახლოებით 0.40 ცენტი დოლარის თან მიმართებაში თითქმის არაფერი. თუმცა ხალხის გაღიზიანება უფრო მეტად გამოიწვია სამთავრობო მინისტრების ედგვარმა ქილიკმა ამ მეტროს საფასურის გაზრდასთან დაკავშირებითაც ამ ყველაფერს წინ უძღოდა. ანუ იქაც დასინია ხალხს ხელისუფლების წარმომადგენლები? და ანუ როგორი ქილიკი იყო, ცდა ხა ყველაფერს არ მოყვები, მაგრამ მაგალითად ტრანსპორტის მინისტრი თურმე ხალხს ესე გამოუცხადებდა ტელევიზორში, რომ დრო ავირიდოთ მეტრო საფასურის გაზრდა, აი თქვენ უფრო ადრე უნდა ადგეთ და აი ფეხით უნდა მიხვიდეთ სამსახურში და შესაბამისად ეს ზრდა თქვენ არ შეგეხებათ. ანუ მსგავსი ტიპის ქილიკური დამოკიდებულება იყო, რამაც ძალიან გააღიზიანა ადგილობრივი სანტიაგოს მცხოვრებლები.
და პირველი იმპულსები და პირველი პროტესტი იწყება დაიწყო 4 შაბათს. ეს იყო ძალიან, ესე იგი, უმნიშვნელო სტუდენტების მიერ უმნიშვნელო პროტესტის ფორმა. ისინი ესე იგი სპეციალურად ადიხდიდნენ პროტესტის ნიშნად, მეტრო საფასურს და ისინი ახტებოდნენ ჯებირებს. ანუ მხოლოდ ეს იყო, რამაც რითაც ისინი გამოთქვამდნენ უკმაყოფილებას ამ გადაწყვეტილების მიმართ. რა თქმა უნდა, 4 შაბათს იყო დაპირისპირება ადგილობრივ დაცვასთან და უკვე 5 შაბათს პინიერას მთავრობა და შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველა მეტრო სადგურში აყენებს პოლიციას. გესმით ხო ჩემს? კი, კი, გისმენთ და პარალელურად კადრებიც მიდის და თქვენ საფრთხეები გისმენთთან. კი, ბატონო, ესე იგი აყენებს პოლიციას და რა, ანუ ეს პოლიცია როგორც კი ჩდება ამ სადგურებში, უფრო მეტი ადამიანი იწყებს ამ ჯებირებზე გადახტომას. და როგორც ესე იგი ადგილობრივები ამბობენ, საერთოდ ცრუ ინფორმაცია ის, რომ წინააღმდეგობაში ჩათვლილ ადამიანებს რამის დაზიანება, რამის გაფუჭება სურდა, თან მათ დაწვეს მეტროს მანქანები და ესე შემდეგ. ეს არის სრული სიცრუე. მათ დაარბიეს ეს ჯებირები, იყო ეს პროტესტის ნიშანი და მათი პროტესტი უფრო მეტად გავრცელდა სწორედ იმის გამო, რომ პოლიცია გამოჩნდა სადგურებში. ამას მოყვა ძალიან ბევრი ისეთი არასწორი გადაწყვეტილებები, რამაც ყველაფერი მიიყვანა იქამდე, სადაც დღეს ახლა ჩილე არის. და რა გადაწყვეტილებები იყო ეს? 4 პარასკევს აღამოს, იმისთვის რომ დაესაჯა მთავრობას ეს პროტესტში ჩართული ადამიანები, მათ გადაწყვეტეს გაეჩერებინათ მეტროს სერვისი პიკის საათის წინ. ანუ როგორც ჩემი მეგობრები მეუბნებიან, სანტიაგოში მეტრო 40 წელი არ გაჩერებულა. ანუ ჩვენ საუბრობთ ეგეთ შენ ახსენე კორპორაციების ინტერესების გამო შეიძლება რაღაც მედიებიან იმის გამო რომ სახელმწიფო გავლენის ქვეშ არიან, ვერ აფცელებდნენ იმ ინფორმაციას, რაც რეალურად ხდება ჩილეში. ხო, მე მათ შორისაც ცოტათი მიკერძოებული სტატიები შემხვდა, რომ იგრძნობოდა მიკერძოების კვალი ისეთ პატივსაცემ გამოცემებზე, რომელთაც ახლა კოლეგიალობის გამო არ დავასახელებ. ჩვენ ნახეთ ერთ-ერთი პლაკატი ამ აქციაზე, ნეოლიბერალიზმი დაიბადა აქ და მოკვდება აქ, რაც ისეთ დამრჩა შეიძლება ითქვას მეხსიერებაში. რამდენად ხედავთ ამ აქციას როგორც იდეოლოგიების ჭიდილს ჩილეში? იმიტომ რომ ჩვენ ჩილე ძალიან საინტერესო ქვეყანა ამ მხრივ, იყო სოციალისტური მთავრობა, შემდგომ უტრა მემარჯვენე თითქოს ნეოკონსერვატორი ხელისუფლება პინოჩეტის, და ახლა ჩვენ ხედავთ დიქტატორი, ჩვეულებრივ დიქტატორად მოიხსენიებენ. კი, რა თქმა უნდა დიქტატორი, უბრალოდ იდეოლოგიაზე ვსაუბრობ უბრალოდ. და ახლა ჩვენ ხედავთ პროტესტს და პროტესტს ხედავთ რაღაც საზოგადოებრივ სიკეთეებზე, ხო, ეგრეთ წოდებული public good რაცაა, ხო? რამდენად შეიძლება ვნახოთ, ავინახოთ აქ ისევ იდეოლოგიების ჭიდილი, რაც ძალიან ისეთი გავრცელებული იყო მათ შორის ცივი ომის პერიოდში? იქით რა არის, ეხლა უკვე დაიწყო მსგავსი ტიპის ახალგაზრდები ამ პროტესტების და ეხლა დაიწყო ხალხმა გამორკვევა იმის შესახებ, თუ რა ხდება მათ თავს. როგორც უკვე გითხარით, ძალიან შემთხვევით დაიწყო ეს პროტესტი და ის ადამიანები, ვინც ახტებოდნენ ამ ბარიერებს და არიხდნენ მეტროს ფულს, იყვნენ სტუდენტები, რომლებსაც არც კი შეხებიათ ეს ფასისზრდა. ხო გესმით, ანუ სტუდენტების ტარიფები არ შეცვლილა, მაგრამ ის სტუდენტები არიან იმ ოჯახის წევრები, რა ოჯახშიც მათ მშობლები არიან, ჩვეულებრივ რიგით მშრომელები. შესაბამისად, რა თქმა უნდა, დააწყა ამ საზოგადოებას. ამას პლუს წარმოიდგინეთ ჩილე, რომელიც არის ძალიან ტრამვირებული ამ დიქტატორული რეჟიმებით და სპეცნაზებით და ესე შემდეგ. როდესაც შაბათს, პირველად შაბათს ჩააყენა პინიერას მთავრობამ სპეცრაზი ქუჩაში და გამოაცხადა კომენდანტის საათი, როგორც ადგილობრივები ამბობენ, ამ გადაწყვეტილებამ ისინი დააბრუნა 1973 წელს. წელს, როდესაც მოხდა სამხედრო გადატრიალება და როცა ხელისუფლება მოკლეს ალიენდა და ხელისუფლების სათავეში მოვიდა პინოჩეტი. რამდენადაა ხა ხელისუფლების რაღაც ნაბიჯებზე საუბრობდი, ხო, რაღაც ცოტა ზოგი მათგანი ცოტა სასაცილო ჯღერს, ხო, რაღაც დროს კომენდანტის საათია, რომელიც საუკუნეა, ხო? რამდენად არის ხელისუფლება მზადრო რეალურად მართოს ეს პროცესები? ჩვენ ნახეთ უკვე, რომ მათ შორის ადამიანები შესაძლოა ადამიანების დაღუპვა გაგრძელდეს შილეში. რამდენად არის ხელისუფლება მზადრო თავიანთ აირიდოს დიდი ეროვნული ტრაგედიები? მინისტრთა კაბინეტის ცვლილება არის რაღაც საკმარისი? აი თამარ, ვინც კი
მინისტრები, რომლებიც ესე საუბრობდნენ საკუთარ საზოგადოებას, მარტო მინისტრების გაშვება იდეაში შეცვლის თუ არა იმ სიტუაციაზე თუ ხშიანებს თუ არა ამ ახალგაზრდების პროტესტს? თქვენი შეფასება? ჩვენ ერთი რაღაცნა გავითვალისწინეთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ თავის მოვლენებში და ბოლოს დაწებულ ხელისუფლების ამ კოსმეტიკურ ცვლილებებში, ესე რომ ვთქვათ. უახლოეს პერიოდში დაახლოებით სამ კვირაში დაგეგმილი არის სანტიაგოში უზარმაზარი სამიტი, ეპეკის, რომელიც არის აზია, წყნარი ოკეანის ეკონომიკური შეხვედრა, სადაც ტრამპსაც კი ელოდებიან, ნუ ჩამოვიდეს, და ასევე დაახლოებით დეკემბრის პერიოდში დაგეგმილი არის COP25, ეს არის გლობალური კლიმატის ცვლილების უზარმაზარი სამიტი. ამ სამიტების ფარგლებში სანტიაგოში ელოდებიან დაახლოებით 30,000-მდე დელეგატს. ანუ ხო წარმოგიდგენიათ, რა მხოლოდ ეწოლის ქვეშ არის ახლა პინიერას მთავრობა, რომ ის ვალდებული რაც შეიძლება სწრაფად აღადგინოს წესრიგი. მათ წესრიგის აღდგენაც სადა სპეცრაზმები და მსგავს ტიპის რეპრესიული პოლიტიკით, რაც ჩილეს მსგავს ტრავირებულ საზოგადოებაში არის დაუშვებელი და წარმოუდგენელი. თამარ, პრინციპში აქ შეიძლება პარალელების გავლება მათ შორის საქართველოსთან, როგორ მიუღებელი აღმოჩნდა ქართული საზოგადოებისთვის იმ მეთოდის გამოყენება, რის გამოც წინა ხელისუფლება სახლში გაუშვით. მაგრამ ახლა სიტუაცია მსოფლიოში არის ცოტათი განსხვავებული, ვიდრე იყო ცივი ომის დროს, როდესაც ამერიკა რაღაცა თავისი მოკავშირე იყო ჩილე, პინოჩეტი იყო მისი მოკავშირე და ბევრ სისაძაგლეს აპატიებდა, იმიტომ რომ არ გადასულიყო პინოჩეტი მოპირდაპირე ბანაკში. ახლა თუ ველით ჩვენ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან შედარებით უფრო ხის ნაბიჯებს მათ შორის, იმიტომ რომ იმისთვის რომ მოქალაქეები იყონ დაცული და ჰუმანიტარული კატასტროფა იყოს თავიდან აცილებული, მის მაგალითებიც მათ შორის ამერიკის სამხრეთ ამერიკის კონტინენტზე და ცენტრალურ ამერიკაში ბევრია, რომ წაუყრუა საერთაშორისო საზოგადოებამ და შემდგომ კატასტროფები თავდება ხოლმე ველით ჩარეს. და ამერიკის შეერთებული შტატების როლი ზოგადად ამ პროცესებში კი ტრამპი ახსენეთ და ძალიან საინტერესოა ეს როლიც. იცით რა არის, აი ამას საერთოდ არაკეთებს ადგილობრივი მოსახლეობა და აქტივისტები და პროცესებში ჩართული ადამიანები გათვლას. მათ არ აინტერესებს საერთაშორისო საზოგადოების როლი, იმიტომ რომ ისინი ძალიან ბევრჯერ იქნენ მიტოვებული საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან და ცუდად გამოყენებული. ხო ხვდებით? ანუ მათ ეს ინტერესი არ ამოძრავებს. ეხლა ერთადერთი რა ინტერესით ამოძრავებს პროტესტის მონაწილე და მის ორგანიზატორ ადამიანებს არის ამ პროტესტის მაქსიმალურად ჩანარჩუნება და მისი, ანუ ეს რაღაცა ცეცხლის და მუხტის, ისინი ხვდებიან, რომ დეკემბრამდე ეს ყველაფერი ვერ გასტანს და მართლა წარმოუდგენელი არის, იმიტომ რომ ჩილეში ხა ზაფხული იწყება და ზაფხულის არდადაგები იწყება და შესაბამისად წარმოუდგენელი. ხო ხვდებით, ისინი ფათოთ უყურებენ ამ სურათს. 20-ში ისინი როგორც საქართველოში ოქტომბერში ისინი ელოდებიან ერთ არჩევნებს, მერე კიდევ მეორე არჩევნებს და შესაბამისად ისინი ხედავენ, რომ პინოჩეტის გადადგომით ან რაღაცა მინისტრი კაბინეტის ცვლილებით სისტემური ცვლილებები არ მოხდება. სისტემური ცვლილებები ერთადერთი შესაძლებელი ამ შემთხვევაში თუ მოხდება კონსტიტუციის ცვლილება, რომელიც 90-იანი წლების დემოკრატიულ მოწყალებში, რომ ვთქვათ, მთავრობა მიიღო მემკვიდრეობა პინოჩეტის მიერ დაწერილი კონსტიტუცია, რომელიც არის ძალიან არასოციალური და მარტივად, რომ ვთქვათ, ხო? შესაძლოა ვიხილოთ ჩილეში აქციებზე მოთხოვნა პროპორციული არჩევნების, ანუ საქართველოსთან პარალელები რო დავინახოთ, ჯანდაცვის სისტემაში რა პრობლემები აქვს, რაც შეიძლება მათ შორის ჩვენს გქონდეს, ანუ ეხა ჩვენს მაყურებელს ჩილე შორსაა მოგეხსენებათ და ხშირად ცოტა რთულია თანაუგზნო ამ მანძილით დაშორებულ ადამიანებს მიუხედავად იმისა თუ რა ხდება. აი რატო არის საინტერესო ის რაც ჩილეში ხდება და რატო უნდა თანაუგზნობდეთ ჩვენ ჩილეს მოსახლეობას ამ სიტუაციაში, მათ შორის თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან არასოციალურია სახელმწიფო? კი, ახლა იცით რა არის საქართველოს და მე ამ პოლიტიკაში განსაკუთრებით ბევრს მუშაობ ჩილეს შემთხვევაზე და საქართველოს და ჩილეს შემთხვევა ძალიან გავს ერთმანეთს, იმიტომ რომ ანუ ეს რა თქმა უნდა ახლა გეოგრაფიულად და ისტორიულად განსხვავებული ქვეყნები ვართ, მაგრამ ერი ისეთივე ტრავირებული არის და ისეთივე ესე იგი შევიწროებული არის ნეოლიბერალური ექსპერიმენტებით, ზევიდან წამოსული, მთავრობებიდან წამოსული ნეოლიბერალური ექსპერიმენტებით, რომლებმაც პრივატიზება მოახდინეს თითქმის ყველა სოციალური სფეროს, დაწყებული შრომის კონსტიტუცია და შრომის კოდექსი, დამთავრებული ჯანდაცვა, პენსია, სათხოვრისის პოლიტიკა, ფინანსო პოლიტიკა და ესე შემდეგ, განათლება, ესე იგი ჯანდაცვა და შენ როგორც უკვე ახსენე. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორც აი ამ პლაკატში იყო ნახსენები, ჩილეში დაიბადა ნეოლიბერალიზმი, ეს არის აბსოლუტურად სიმართლე, ჩილე იყო პირველი ქვეყანა, ეგეთ წოდებული ჩიკაგოს ბიჭი
ბიჭების ქვეყანას, სადაც მოხდა ნეოლიბერალური იდეების და პოლიტეკონომიის ჩასახვა, რომელიც შემდეგ უკვე ძალიან ბევრ და განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპის და პოსტსაბჭოთა სივრცეებზე დაიტესტა და განხორციელდა, და შესაბამისად თუ მოხდება პრეცედენტი, რომ ადგილობრივები შეძლებენ დემოკრატიული საშუალებების გამოყენებით, არჩევნებით და ესეთი მშვიდი პროცესით მოახერხონ ძალაუფლების ხელში ჩაგდება და ამ კონსტიტუციის ფუნდამენტურად შეცვლა, ეს იქნება ძალიან დიდი სიმბოლო, არა მხოლოდ სიმბოლური დატვირთვის, არამედ დიდი მუხტის მატარებელი, რომელიც შეიძლება, როგორც 73 წელს მომხდარი ამბები გავრცელდა მთელს მსოფლიოზე, ასევე შეიძლება გვქონდეს მოლოდინი, რომ ეს პროცესები დაიძრება ჩილეს. ერთგვარი დომინოს ეფექტი შეიძლება ჰქონდეს ჩილეს ამის. მადლობა თამარ, ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. სოციალური პოლიტიკის მკვლევარი თამარ ქებურია გვერდებოდა და ვსაუბრობდით ჩილეზე და იმაზე, თუ რა გავლენაცა და ნაკლებად, მაგრამ რა მსგავსებაა საქართველოსა და ჩილესთან. და რაც მთავარი გზავნილი ასე ვიყო, რაც თამარმა თქვა, არ უნდა იყოს რაღაც კოსმეტიკური ცვლილებები, არამედ ფუნდამენტური ცვლილებებია საჭიროებისთვის, რომ ადამიანების შეიძლება მოგაგონოს კი ნამდვილად და მნიშვნელოვანი ადამიანების სოციალური უფლებების ამ შემთხვევაში დაცვა. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს ბოლო სტუმარს, ჩვენ აი ამ ჰეშტეგებით გემშვიდობებით ერთმანეთს ხვალა უკვე ახალი საკითხებით შევხვდებით. კარგად ბრძანდებოდეთ და ასევე არ დაგავიწყეთ აქტივობა ჩვენს Facebook გვერდზე. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად.